მე ჩემით რო გავლეწით იქ, მთვარე მყავ გამომული. შენ უნდა იცხოვრო ჯიგარო, შენ უნდა რა იცხოვრო, რა თუ იცხოვრება, რა სებდურები, საჭმელი გაქვს, ბიჭაზე ხარ და კონიაკს აისვამ. რატო არ უნდა ავლიო მე რა? უნდა ავლიო, მაგრამ კაი სამსახური უნდა, კაი სამსახური უნდა გქონდეს, კაი მდივანი გოგო. მერე ცუდი სამსახური მაქვს რა გინდა? შენ ჩემ სამსახურზე რასაიმე მე რა ვნერვიულობ. ეი მე სანამ ეს მიხვდება რა მე საბა რა ვთქვა. მე ამისთვის ვიდ ეს ეშმაკები. ხო და მე კაი სამსახური მაქვს. ცუდი სამსახური. მე გაგიმართლებ. მე რავი რა მთავრობა რა სემდურები თვითონ აი დასამდურე ქემა დედა მოვწყარ მე. ელაპარაკე მე მთავრობა იწყანებს უყლევო და კიდე იმაზე მთავრობა. რათა რაზე? იმიტომ. რა დაგიშავა? იმიტომ. რა დაგიშავა? რომ მოუწყარ ამ მთავრობა კარგი სტრატი. რა დაგიშავა? აგრი, რას ამბობ? აგრი. არაფერი. რა დაგიშავა ამ მთავრობამ რა? რა დამიშავა? ხალხი გააღაწაკა ეს ჩათალახის გაზრდილები ეს. პენსია რომ მოგვცა პენსია? რა პენსია ბიჭო ესა? თვითონ 146 000 აქვს და პენსიონერი კიდე 400 ლარი? რა ჩემ პენსია რომ გაქვს პენსია? არაფერი 2000 მაინც არ ქონდეს? არ ვარ გეს მთავრობა მე მათი დედა მოვწყარ. 2000 რომ მოგცეთ, მერე იტყვი ნეტა 4 მქონდეო, გაიგე? მაგათ 146 000 შენ რატო მაგა რა 20000. იმა ტრაკია გაკეთე, წადი გააკეთე. რა ტრაკია, მაგათ ნუ ეხმარე ვიცი იმა. ნუ ეხმარე მაგათ დედა მოვწყარ მაგათ. შენი მტერები არიან ეგენი. ო, მაგრამ დედები მოვწყარ მაგათ იმე. დედა კი მოვწყარ. ეგა და ნაციონალები ერთ და იგივეა იცოდი. აი ვინ მოიდეს? ახლები მოდიან. ახლები სადა გზაში აი ეს შეშათებული კობახიძე რო ყორები დაშიდებენ და ჩაუთებენ ცეცხლ და მაგას მოუტყან ოჯახს. რას ამბობ? მაგის დედა კი მოხტან ეგ არის ახალი ვინ მოდის? ახალი ვინ მოდის? ახალი. ივანიშვილს ცუდი წრე აქვს. ახალი ვინ არის განწირული მაგათით. დაიღუპავენ ივანიშვილს. ხო დაღუპეს სააკაშვილი. მერე თქვა სააკაშვილმა ჩემი ისინმა დემეხრიწნაო. ვირაო? ჩემი ხალხიო რომ მაგათ მამატყუესო. გაიგე? ჩინოვნიკები უნდა მეხრიწნა ჩემიო. მიხვდა ბოლო თო დაღუპეს იმ ხალხმა. ხო. ეხლა აი საბას ესე იღუპავენ ამ დედა მოტყუ ივანიშვილს. და დაიღუპავენ და დედასაც ამოწყარავენ. ეხლა და მერე მაგათ მე ეტყობათ დედის მოროჭი. ეხლა რას ეხვდება ეხლა? იქ საკანში როზის კლეტკებში ეხლა რას ეხვდება? აი ნახე რა მოხდება. არაფერი არ მოხდება. რა მოხდება? არაფერი არ მოხდება დამჯერე. ეხლა ჩვენსკენ არის ამერიკის პრეზიდენტი ჯიგარო. კარგად უყურე და კარგად მოусმინე რას ამბობ. მერე? ხო. მერე? მაგის გამოგზავნილია სალომე ზურაბიშვილი ამერიკელებისა. ხო. ხო. სალომე ზურაბიშვილი ეტყვის შეიწყრა სააკაშვილი და დედას მოუწყარა ნაციონალებს შანსი არ არის. და მერე სააკაშვილი გააქრობს. და ნორმალური ცხოვრება. არა, არა. აი ასე ხდება. არა, არა, აი თუ არა რა აბა დაინა. თუ კიდე სანამ რომ დავდოთ. მოდი. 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 რო ეგრე არის მე ვიცი. მე მასწავლი კაცო. მაგათ შემოგზავნეს აი. არ არის, არ არის. არა. ამერიკელებმა შემოგზავნეს. ის ჩემოიდოდა, აბა ჩემოიდოდა, მოკლავ რა. ჩემო რო იცინოდა. როდის იყო პატიმარი ის? ციხეში მიიყვანა ისინოდა ტრეტიაკოვის გალერეაში მიიყვანა და დასწავლე. არა, ეგრე არ არის. მაგათი ამერიკაშია მე ეგ დედა მოწყვნი გაიგე? სანამ პუტინი ცოცხალი იქნება, ბიძინა იქნება აქ ამ მთავრობაში. ვინა? პუტინს ეგ დედის მუტელი აქვს მოწყვნილი. ო, მან საჭმელი არა აქვს. პუტინი შენი მტერია პუტინი არის მტერი. აბა რაღა ვთქვა, ჯო, თავი მტერი უნდა. შენიც შენი საქმის, აბა მე რა გითხრა ასე. პუტინს აქ კარგის მუტელი მოწყვნილი რა, ხუსერი არ მინდა არა. არა, არა, პუტინი არის მაგარი კაცი. ჰა? მაგარი კაცია პუტინი. მაგარია? აი ეს ჩამოიდეს და როგორი მაგარია, შენ თვალწინ შენ ქალებ რას უზამს? ჩამოიდეს? პუტინი არის მაგარი. მაგარია რა მაგის დედა კი მოტყა ჩვენი მტერია. როგორ მაგარი? რა მტერია, რა გაგიფუჭა, რა გინდა? რა არ გააფუჭა მაგის დედა კი მოტყარ მაგ. საქართველოს დაუძინებელი მტერია. ვიდრე ევროპა მტერი, ჩვენი მტერი ევროპა ჩვენისკენ არის, ამერიკა ეგ არის დაუძინებელი მტერი, ნუ მანერვიულე მაგის დედა კი მოტყარ. არ მას თქვენ მომყარებელიც მეთქე კაცო. ნუ ანერვიულე. ეგ არ იცი ფალყო, შენ ხარ მოусმინე, რაღაც რო გეუბნები, მოусმინე ადამიანს. დაუძინებელი მტერია საქართველო და არ იცით იმა ეხლა ხარ დაბადებული შენ. შენ ყურებში იჭეხ მე რო ვიყავ. სად არის მტერი? რა მტერი კაც თავითი ლოგიკით იწევს, რა მტერი, რი მტერი? დაუძინებელი მტერი გადაგივლის ზედა რო ჩამოვიდეს. ჩვენ ქალებს შენ თვალწინ დაგიწყნავს, აი ესეთია. არ შემოდის ვერ ეხედა? გიჟია ბიჭო მე რო ვაკეთებ. აბა რა არ ესმის რა უნდა უთხრა კაც. კედელ ჩემთვის ააყარე. რა გინდა მშვენივრად ომს გადაგაეჩინა, ომში არ წახვალ. ვინ გადამარჩინა? პუტინმა. პუტინმა რა ყლების მტერია, შენ ისევ გადაგარჩეს. რას ამბობ? რატო გჯერა ბიჭო ეს უყურე ესეთ ახალგაზრდობა როგორ იქნება. ეხლა რომ მიშა ყოფილიყო, იცი რო ეგ პოლიგონი იქნებოდა. არავის ომი ჩვენი არ გადაურჩენია, გატყუებენ, ეს მთავრობამ არ გადაგარჩინა. არც პუტინი, პუტინი იცი რას აჩვება? რასა? დააწყლარებს ეხლა ომსა იქა. ხო. იმაში რა ქვია, უკრაინაში. თუ კი აქედან აი ამ ხალხი და ამან არ უთხრას იმათ რომ დაყარე ბომბები საქართველოში. აი ესე გააკეთებს თუ არ დადგება ეს ჩვენი ხალხი და პუტინისკენ წავა. წავლენ ესენი და იყვნენ დაბომბეს საქართველო. აი ესეთი დედა მოტყუები ეს მთავრობა. არ იცით იმიტომ. არა, არა, აი თუ არა, მე გამიხსენე მაშინ. მართალი იყო. შანსი არ არის. ესენი პუტინისტები არიან, პუტინისტები, ამათი დედები შევეცია მათი. შანსი არ არის. ეგრეა ჯიგარო. არ მოვჭყუდე ბექა გენათვალი. არა, ჯიგარო, რას. ეხლა რო ესენი უნდა წავიდნენ გაიგე? ესე უნდა წავიდნენ პირდაპირ პუტინთან ერთ დღეს საქართველო გაასწორებ მიწასთან. დააბომბინებს მე გეუბნები, აი 8 აგვისტოს სააკაშვილმა რა ქნა. აი ეგრე იქნება..